ღამით რამდენი იყავით? სამნი? თქვენ საიდან გაიგეთ, რომ აქ იყო გაშლილი ეს კარავი? თვითონ მოვიდნენ იმას სადგურზე. ა თვითონ წამოგიყვანა? მეტროში ვიყავი და დიახ. გავაგებინეს ეს იაო და წამოხვალთ. შეცაც უცხოი და შვები არ წამოგიყვანა. საერთოდ ვაქანზე ვიყავით ჩვენ ვაგდესი. და იქიდან ავდიოდით იმაში. Marla, that's the Zala tomorrow, I'm going to go to the house. ხოდა შემდეგი იქიდან ჩამოვინათლე ზალაში აღარ გამიჩვეთ მე ვაგზალში მაღლა ხოდა შემდეგი გადმოვედი იმაში მეტროში მეტროში პატიმსა ვწევდნენ ახლა მორიგები ყველანი და ვერ მიჩვეულა და თორმე საათამდე ნიკაში ვიყავი და მე თორმე შემდეგა კი გარეთ ისე ვიქავე წინ და ესე ვატარებ დროს საჭმას გაწვდიდათ ვინმე თუ თქვენ ყიდულობდით? ჰა? საჭმას ვინმე გაწვდიდათ? საჭმეს ჩვენ ამყიდულობთ. იცით? აქ მოგაწოდეს? ჰა? აქ მოგიტანეს? კი. კი. ესო კი მოიტანეს. ისა ბულიონის აათაები ყოფილი. მე არ ვიცი, რა ვერა შედამ მე. ჩაი და ის პურიტარ და ის მოიტანეს. სიტყვა იყო ღამე? ა? აქ სიტყვა იყო ხოლმე? კი, თუღელი კონდა შეშა. კონდა, დილეში გამოგველია რაღაცა.